სამშაბათს 24 საათზე. ჩემი ძმო ხო? გურული ღმერთს ეხვეწება. ღმერთო, რომ ხარ ქეიცი, რამინდა ქეიცი და აბა შენიც. როგორც მას პომადას ეკა აფშილავა. მიიღდება! ჯიმი, ჯიმი. აჯა, აჯა. ჯიმი, ჯიმი. შოუ, რომელშიც შეგიძლიათ ერთი ღიმილით მოიპოვოთ ხალხის სიყვარული და სოლიდური თანხა. ოიპე, ვაკეხვე. მეკეთვე. სამშაბათს 22 საათზე. აუ ძალიან დიდა. მე ესე დამაწყალდნენ წავიქცეოდი. იდე, დამაწყალდნენ წავიქცეოდი. აკასლავი! გაცინე და მოიგე. რუსთავიორზე.